შორის ქალები ხშირად აღნიშნავენ, რომ ეკოსკოპისტმა მათ დაუწერა დასკვნაში, რომ საშვილოსნო არის ადენომიოზური და ძალიან ეშინიათ ამ ტერმინის, რას ნიშნავს ადენომიოზური. ან ამბობენ, რომ ეკოსკოპისტმა მითხრა, რომ შენ გაქვს ადენომიოზი და ეკოსკოპისტს ამ დიაგნოზის დასმა არ შეუძლია, რადგან ადენომიოზური საშვილოსნო არ ნიშნავს, რომ არის ადენომიოზი. ახლა მე აგიხსნით, რა არის ადენომიოზი და რა არის ადენომიოზური საშვილოსნო, რომელ ტერმინსაც ხშირად ხმარობენ ექიმი ეკოსკოპისტები. რა არის ადენომიოზი? ადენომიოზი ეს არის ენდომეტრიოზი, საშვილოსნოს ენდომეტრიოზი. არსებობს ენდომეტრიოზი საკვერცხის, ნაწლავის, ნებისმიერი ორგანოს ენდომეტრიოზი არსებობს, რასაკვირველია, ყველაზე ხშირად ის რეპროდუქციულ ორგანოებში გვხვდება და როდესაც ენდომეტრიოზი არის საშვილოსნოს ქსოვილში, აი ამას ეწოდება ადენომიოზი. რას იწვევს ადენომიოზი, როგორ მკურნალობთ მას, ამის შესახებ მე შემდეგ ვიდეოში გესაუბრებით, ახლა კი შევჩერდები იმ ფაქტზე, როდესაც ეკოსკოპიურ დასკვნაში იწერება ტერმინი ადენომიოზური საშვილოსნო. თავად სიტყვა ადენომიოზური საშვილოსნო და არა საშვილოსნოს ადენომიოზი, ხო? საშვილოსნოს ადენომიოზი ეს უკვე დიაგნოზია, ხოლო ადენომიოზური საშვილოსნო ნიშნავს, რომ ეს არის საშვილოსნო, რომელიც გავს ადენომიოზს, ანუ მსგავსია, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ არის მაინც და მაინც საშვილოსნოს ადენომიოზი. თუმცა არც გამორიცხავს, რომ არის საშვილოსნოს ადენომიოზი. საშვილოსნოს ადენომიოზი არის, როდესაც საშვილოსნოს ქსოვილში არის ენდომეტრიული უბნები და ეს იწვევს მისი ქსოვილის ცვლილებას, მისი სტრუქტურის ცვლილებას, საშვილოსნოს ფორმის ცვლილებას, საშვილოსნო უფრო დიდი ხდება ზომაში და მას აქვს არა მაგალითად ესეთი მსხლისებრი ფორმა, როგორც ნორმალურ საშვილოსნოს აქვს. აი ასეთი ფორმა, აი მსხლისებრი ფორმა, ეს არის საშვილოსნოს ტანი და ეს არის მსხლისებრი ფორმა, ეს ნორმალური საშვილოსნოს ფორმაა. და ადენომიოზის დროს მას აქვს მრგვალი ფორმა, ანუ ის არის ვაშლივით, თუ ეს არის მსხალივით, ის არის ვაშლივით, მრგვალი და უფრო დიდი, ესეთი ფუმფულა, ესე ვთქვათ. და აი ამას ქვია ადენომიოზური საშვილოსნო. შესაძლოა ეს იყოს თავისებურება, არსებობს სხეულის, ორგანიზმის, ორგანოების თავისებურება, შეიძლება იყოს დაკავშირებული ენდომეტრიოზთან, ანუ საშვილოსნოს ადენომიოზთან. როგორ ისმება ადენომიოზის დიაგნოზი, როგორ მკურნალობთ მას და საერთოდ ყველაზე ხშირი კითხვა, რომელსაც მე პაციენტები მეკითხებიან, საშიშია? ანუ აქ მე გულისხმობ რამდენად გამიუარესებს სიცოცხლის ხარისხს, ხომ არ არის სიცოცხლისთვის საშიში, ხო არ გართულდება რამე ხო არ დამემართება, აი ესეთი კითხვა, ესეთი აზრი, რასაკვირველია, ყველა ადამიანს შეიძლება მოუვიდეს. საშიში სიცოცხლისთვის ნამდვილად არ არის, გართულებები ახასიათებს იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მას არ მივაქცევთ ყურადღებას, თუ არ გავიკეთებთ პროფილაქტიკურ კვლევებს და არ ჩავატარებთ იმ ელემენტარულ მკურნალობას, რომელიც სჭირდება ქალს ადენომიოზის და საერთოდ ენდომეტრიოზის დიაგნოზის შემთხვევაში.